მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში „ტროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია ჯორჯიან ტაიმსი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას „დროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. იქნება თუ არა ვადამდელი არჩევნები, რაზე შეთანხმდნენ ხელისუფლება და ოპოზიცია, გამოუშვებენ თუ არა ნიკა მელიას და პოლიტპატიმრებს, რაზე ისაუბრეს ოპოზიციონერებმა დენიელსონთან შეხვედრისას და რას ამბობენ შეხვედრიდან გამოსული პოლიტიკოსები, როგორი პოლიტიკური დღის წესრიგი გველოდება და გადაცემის პირველი სტუმარი და მთავარი თემები. დავით მათიკაშვილი, ქართული ოცნების წევრი, გახლავთ ჩვენი სტუმარი. ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ მობრძანდით სტუდიაში. მოგესალმებით, ეკა, მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ბატონ დავით, თქვენ ზუსტად იცით, რამე თუ ხელისუფლებას წარმოადგენთ და ახლა ასე ვთქვათ, ბურთი და მოედანი უფრო ხელისუფლების მხარესა, გადაწყვეტილებების თვალსაზრისით გულისხმობ, რა პოლიტიკური დღის წესრიგი გველოდება საქართველოში მოქალაქეებს. იქნება თუ არა ვადამდელი არჩევნები, ამაზე ძალიან ცალსახად მიუთითებს და იმედოვნებს ოპოზიცია, რომ წამოვა შეთანხმების ამ პუნქტზე, იმიტომ რომ 6 პუნქტიან შეთანხმებაში, უფრო სწორედ გაწერილ გეგმაში, თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, არის ვადამდელი არჩევნების შესახებ პუნქტი ჩაწერილი. ერთს აცხადებს ოპოზიცია, მეორეს ამბობს ხელისუფლება. რეალურად რა გველოდება, როგორი სურათი იქნება? კი ბატონო, რეალური სურათი არის ასეთი, ეკა, რეალურად ბურთი და მოედანი თქვენ კი ბზანებთ, რომ ხელისუფლების მხარეს არისო, მაგრამ არ არის ფლად ასე და რატო გეტყვით. ხელისუფლების მხრიდან ძალიან მაღალი თამასით რაციონალური და სრულიად სამართლიანი, ასე ვთქვათ, თამაშის წესები არის შემოთავაზებული. ჩვენ არაერთზის განვაცხადეთ, რომ არანაირი საფუძველი, სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს, არანაირი ლოგიკა და არგუმენტი არ აქვს იმ თეზას, რომ არჩევნები ბჭყალებში გაყალბდა. ყველა დასკვნეთ საერთაშორისო დამკვირვებლებში და საქართველოს, ასე ვთქვათ, ჩვენი დამკვირვებლების, ჩვენი საერთაშორისო მეგობრების, გაგახსენებთ ოდირის რეკომენდაციებს, გაგახსენებთ აირაის დასკვნას, რომელიც სულ ახლა ხანს გამოქვეყნდა. ერთ მნიშვნელოვნად ყველა აცხადებს, რომ არჩევნები ჩატარდა თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში და თუ კი რაიმე სახის, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშანი არსებობდა, ის ვერაფრით ვერ მოახდენდა ეკა გავლენას არჩევნების შედეგებზე. ამიტომ რეალურად ოპოზიციას ხელახალი განმეორებითი არჩევნების მოთხოვნის არანაირი არგუმენტი არ გააჩნია. ეს მეორე თემა არს, აქვს თუ არა მას არგუმენტი, ბატონ დავით, არის ასევე მოსაზრება საზოგადოებაში, ძალიან დომინირებს ეს აზრი, რომ თითქოს არის საუბარი, აი ვაშაძის, გიორგი ვაშაძის განცხადებებიდან ამოვკრიფე განსაკუთრებით ეს აზრი, რომ ის ციფრსაც ასახელებდა, უფრო მეტი კონკრეტიზაცია იყო, რომ თითქოს მოლაპარაკების შიგნით საუბარი იყო წინასწარ პლებისციტზე, რომელიც განსაზღვრავდა 2022 წელს ვადამდელი არჩევნების თემას. აი ამაზე თუ მიდის საუბარი? და ჩვენ ძალიან ცალსახად ერთმნიშვნელოვნად საზოგადოებას უთხარით, თუ რა შემთხვევაში შესაძლებელია იყოს სამართლებრივი მოცემულობა იმის, რომ დაინიშნოს განმეორებითი არჩევნები. ეს არის კომისია, რომელიც საგამოძიებო კომისია, რომელიც მუშაობს, ძიწყებს მუშაობას საქართველოს პარლამენტში და რომლის მიზანსაც სწორედ არჩევნების, ასე ვთქვათ, შედეგების რევიზია წარმოადგენს. იყო განცხადებული და მას მე კიდევ ერთხელ გავემეორებ, რომ თუ კი 1%-ამდე ცნობილება მაინც იქნებოდა დაფიქსირებული კომისიის მუშაობის პირობებში, მაშინ ქართული ოცნება მზად იყო ასეთი ნაბიჯი გადაედგა. რადგანაც რეალურად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი საფუძველი და არანაირი ლოგიკა, არც სამართლებრივი და არც პოლიტიკური, არ არსებობს ოპოზიციის მოთხოვნაში. ცხადია, განმეორებითი არჩევნების მოთხოვნა არ არის სწორი და არ და ის ეწინააღმდეგება ზოგადად მოლაპარაკების ლოგიკას. აქვე გეტყვით ერთ, ასე ვთქვათ, საკითხს, რომ კარგია თუ კი დღეს დღევანდელ ეტაპზე ჩვენი ევროპელი პარტნიორების აშკარად აქტიური ჩართულობით მიმდინარე პროცესში შეძლებს ოპოზიცია და ულტიმატუმის ენიდან კონსტრუქციულ და დიალოგის ენაზე გადასვლას, ასე ვთქვათ, მოიწადინებს და ამას განახორციელებს. იმიტომ რომ რეალურად თუ კი კარგად დაუკვირდებით მოვლენათა განვითარების ჯაჭვს და დღევანდელ მოცემულობას, რაც სამართლებრივ ჭრილში, როგორც პოლიტიკურ ჭრილში არსებობს, ერთადერთი სწორი ნაბიჯი ეს არის
პარტიაზე, საკუთარი პარტიული ინტერესებზე ზემოთ დადგომა და რაღაცა დესტრუქციული რელსებიდან, რომელზეც სამწუხაროდ ასე იყო, ბოლო დრომდე დესტრუქციული ოპოზიცია იქნება კარგია, იქნება ძალიან კარგი, თუ კი ის, ასე ვთქვათ, დიალოგის რეჟიმში აქტიურ და ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ულტიმატუმების გარეშე შეძლებს ხელისუფლებას დამოლაპარაკებას. ამავე დროს ძალიან ინტენსიურად არის საუბრები და მედიაშიც უკვე გაშხერდა ინფორმაცია, რომ ოცნებიდან გარკვეული ნაწილი და უკვე წასული პრემიერი გიორგი გახარია ქმნიან ახალ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ასე ვთქვათ, სწორედ იმ ახალი ვადამდელი არჩევნების 2022 წლისთვის იქნება დომინანტი ოპოზიციური პარტია. როგორია თქვენი შეფასება? თქვენი პრემიერი იყო საკმაოდ წარმატებულიც, როგორც თავად ამბობდით, და როგორ შეაფასებდით თქვენ გიორგი გახარიას შანსებს ახალი პოლიტიკური პარტიული ლიდერის რანგში? ხო, მე რა ვიცი, მე ასეთი ინფორმაცია, რომ ყოფილი პრემიერი პარტიას ქმნიდეს, არ მსმენია. და ჩვენ ხო დემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობ და რა თქმა უნდა ყველას აქვს იმის საშუალება და უფლება, რომ პოლიტიკურ ასპარეზზე სადოს თავის ბედი, თუმცა ასეთი რამ, როგორც თქვენ გითხარით, არ მსმენია. არჩევნები არის ეკა ძალიან კარგი ინდიკატორი ყოველთვის და მზომელი პოლიტიკური რეიტინგის. ჩვენ რა დასკვნებსაც არ უნდა დავეყრდნოთ და რა შეფასებებს არ უნდა მოვისმინოთ, როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე ჩვენი პარტნიორებიდან და მეგობრებიდან დასავლეთიდან, რაც კეთდება, ყველაზე კარგი ინდიკატორი და შეფასებელი ეს არის არჩევნები. ამიტომ ზოგადად ნებისმიერი მიმართულებით ყოველთვის არჩევნები უსვავს შესაბამის დიაგნოზს პოლიტიკურ პარტიას თუ პოლიტიკოსს, რამდენად რეიტინგულია ის. აი ეს არის სწორედ ის გადაკვეთის წერტილი ეკა, როდესაც სამწუხაროდ დღემდე პოლიტიკოსები, რომლებიც 90-იანი წლებიდან დღემდე არიან ქართული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, სათვალავში და საბოლოო ჯამში მათი რეიტინგი ძალიან დაბალნიშნულს ვერცილდება, კარგი იქნება და იქნება ნამდვილად პროდუქტიული ჩვენი საზოგადოების და ქართული საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის, თუ კი მიუხედავად იმისა, თუ რა რეიტინგი აქვს პარტიას, ეს თვითონ ეკა პირადად უნდა იცოდნენ, როდესაც რაღაც გარკვეული ამბიციების ჭრილში მოთხოვნები გააჩნიათ, რა თქმა უნდა ეს ამბიციები რაღაცნაირად გამაგრებული უნდა იყოს ელექტორალური მხარდაჭერით, მაგრამ მიუხედავად მაგისა, რა მხარდაჭერაც აქვთ პარტიებს, აი იმ მოლაპარაკებაში ისე მოლაპარაკებას უბრუნდები მე და ალბათ არ ვიქნები მსმართალე, ვიქნები თუ კი ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს დღეს ჩვენთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი პოლიტიკური პარტნიორების, შარლ მიშელის პირადი წარმომადგენლის უშუალო ჩართულობა ევროკავშირის, ეს ძალიან მაღალი ინტერესი ეკა, რომელიც ერთი მხრივ არის ძალიან სასიხარულო ყველასთვის ჩვენთვის, რადგანაც აშკარაა, რომ მოცემულობაა, რომ საქართველოს ძალიან აინტერესებს ევროკავშირის. ამიტომ ამ მაღალი ჩართულობის ფონზე, იმ დასკვნების ფონზე, რა დასკვნებიც არჩევნებთან მიმართებაში იქნა გაკეთებული, როგორც აირაის, ასევე სხვა სადამკვირვებლო მისიების მხრიდან, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება გარკვეული სტიმული ჩვენი ოპოზიციისთვის, რომ რაციონალური, გააზრებული გადაწყვეტილებით უკვე მივიდნენ მოლაპარაკების მაგიდაზე და არ ვისაუბროთ ერთმანეთთან ულტიმატუმების სენით, შევეცადოთ, რომ ჩვენი პოლიტიკური შეთანხმება იყოს მართლა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის განკუთვნილი და არა ვინმეს რომელიმე პოლიტიკური და ისე ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის. გასაგებია, მაგრამ რეალურად მაგალითად გახარიას ფაქტორზე როდესაც საუბრობენ, აი ექსპერტი გია ხუხაშვილი მიუთითებს, რომ ბოლო არჩევნებზე ძალიან დომინანტი იყო ოცნებისთვის და ძალიან დანაკლისია გიორგი გახარია ამ პოსტიდან წასვლის შემდეგ, ვინაიდან რეალურად სწორედ, აი ზუსტად ჩემთან ეთერში თქვა, რომ ასე ვთქვათ, გიორგი გახარია ეს გამო მისცა ძალიან ბევრმა ხმაო მის მუშა ჯგუფსო ქართული ოცნების სახითო, აი ესეთია მისი განცხადება. კი ბატონო, ქართული ოცნების ასე ვთქვათ პოლიტიკური ლიდერები, ქართული ოცნების ყავს ბევრი რეიტინგული პოლიტიკური ლიდერი, დაწყებული პარტიის თავმჯდომარიდან, ქალაქის მერი, ყოფილი თავდაცვის და ახლა უკვე პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ, ბევრი რეიტინგული ლიდერები ყავს. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ყოველთვის გაზომვა იმისა, თუ ვინ ფლობს იმ ხელა რეიტინგს, რომ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში რაღაცა დომინანტური პოზიციები დაიკავოს და საბოლოოდ თქვა შექმნას, ჩამოაყალიბოს მთავრობა, ნუ საპარლამენტო არჩევნებს და თვითმმართველობაზე შესაბამისი ორგანოები, ეს ყველაფერი იზომება არჩევნებზე. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა, არჩევნებისთვის
იმარჩევნებისთვის მოემზადონ ამისი ასე ვთქვათ რჩევა მივცე ყველას და სურვილიც მათ ასეთი რომელიც კონსტიტუციით და კანონით არის გათვალისწინებული აგერ უკვე ამ წელიწადს გველოდება ჩვენ თვითმართველობის არჩევნები ქალაქის თბილისის მერის არჩევნებზე ძალიან საინტერესო ვერსიებია თქვენც მოისმენდით კახი კალაძესთან მიმართებაში რომელიც პარტიული მესიჯ ბოქსების ასე ვთქვათ გამხმოვანებელი ისე აქტიურად ფაქტია აღარ არის როგორც წინა წლებში ბატონ დავით შეიძლება სხვა კანდიდატი იყოს ვერ გეტყვით მე რომ კახი კალაძეს თქვათ აკლია პოლიტიკური საკითხებიდან გამომდინარე კონკრეტული კომენტარები და ასე ვთქვათ საზოგადოებას აკლია უფრო სწორად კახი კალაძეს კომენტარების მოსმენა კახი ძალიან აქტიურად არის ჩართული ყველა მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხში რომელიც დღესდღეობით გამომდინარე არის ასე ვთქვათ ჩვენი დღესდღეობით შემადგენელი ნაწილი ისე რომ რა თქმა უნდა ხა ცოტა სპეკულაცია მგონია ამ ეს თემა მე ვთვლი რომ რა თქმა უნდა ძალიან ღირსეული კანდიდატი იქნება მერობის ეს პირველ რიგში კახი უნდა თქვას თვითონ შემდგომ უკვე ეს რა თქმა უნდა გადაწყდება ისე როგორც ყველა არჩევნების წინ პოლიტსაბჭო იღებს შესაბამის გადაწყვეტილებას პარტიის კუთხით ვინ წარმოადგენს და ნუ ერთი ფაქტია და ამას ვერ ვერყოს კახის მერობა არის თბილისის მერი კახი არ იყო და არის ძალიან წარმატებული მერე უამრავი აი უამრავი პროექტი რომელიც ზუსტად და რატომ შეიძლება თქვას მან უარი მაშინ ამ პოსტზე უამრავი პროექტი განხორციელდა და ხორციელდება რომელიც ჩვენი თანაქალაქელებისთვის იქნება მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ხა არ ჩამოთვლით იმიტომ რომ ძალიან ბევრია ასეთი დანარჩენი უკვე როგორც ადრეს მოგახსენეთ ყველაფერი არჩევნებზე წყდება და საზოგადოებას უნდა დავეკითხოთ ვინ იქნება ქალაქის მერი და ვინ არა ბატონ დავით ამას ალბათ დროც გვიჩვენებს წესით ალბათ როგორც თქვენ მზარეთ თუ კი ბატონი კახი იღებს გადაწყვეტილებას შესაბამისად ერთადერთი რამ მინდა გითხრათ ეკა დაანდიდებოდეში თქვენ ანონსშიც მზანეთ და თორცდები წამყვანას თქვენ ხა მე ცუდად არ გამიგოთ რა თქმა უნდა ნება თქვენია რა კონტექსტი და როგორი მიმართულებით იტყვით რა თქმა უნდა ეს მაგალითად პოლიტიკურ როგორც საუბრობდით განთავისუფლებაზე კონკრეტული პიროვნებების ახსენეთ პოლიტპატრულები უბრალოდ ეს არის ერთგვარი გამოწევა ამ კუთხით თუნდაც ახლა ჩემთვის იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვთვლით და ეს ასეც არის საქართველოს პოლიტიკები არა თუკი თქვენ ამაზე ეჭვიქაქთ რაღაც გარკვეული კონტექსტით რაღაც ბჭყალებში ჩასმული მაინც შემოგთავაზეთ ეს ტერმინი რომ საზოგადოება მკარგად გაიგოს მაგრამ ეს უკვე შეფასებაა და მე მგონი ასეთი შეფასებას არ იმსახურებს საქართველოს როდესაც მანდ არ არის მთელი ოპოზიციური სპექტრი და ოპოზიციის ულტიმატუმის 6 პუნქტიანი გეგმაც და ალბათ პირველად ჩვენგან არ მოგისმენიათ შედგება პოლიტპატიმრების გათავისუფლების ისინი ნიკა რუროას ისინი ნიკა მელიას ლუკაჩავად ნიკა კი არა გიორგი რუროას გასაგებია მაგრამ ფაქტობრივად ეს გასაგებია მაგრამ ნეიტრალური პოზიცია გვიჭირავს ჩვენ ისედაც გამომდინარე ჩვენი გადაცემების შინაარსობრივი დატვირთვიდან თუნდაც სტუმრების შერჩევიდან ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ სოფლიოში არ მინახავს პოლიტპატიმარი რომელსაც ჯიბე შეედოს ციხის გასაღები ეს რამე გინახავთ სადმე რას გulis ხო? აი მაგალითად თუნდაც ნიკანორ მელიასთან მიმართებაში, როდესაც თვითონვე დაადასტურა რომ გააჩნია იმის მატერიალური რესურსი, რომ გერაოს თანხა გადაიხადოს, პროკურატურის შემოთავაზებაა რომ როგორც კი გერაოს თანხას გადაიხდის ის შეცვლის აკვეთ ღონისძიებას, მაგრამ ის მაინც არაკეთებს ამას. აი სადმე ქვეყანაზე თუ გინახავთ ისეთი პოლიტპატიმარი, რომელსაც ჯიბე შეედოს ციხის გასაღები, კიდე ერთხელ გეკითხებით, რა ვიცი, მე არ მინახავს. არ შეიძლება ეს საერთოდ არ ერქვას პოლიტიკას. თუმცა ამავე ლოგიკით ხო იცით ბატონ დავით, როგორც წესი ხელისუფლებებით არ აღიარებენ ხოლმე პოლიტპატიმრების საკითხს, რომ ის პოლიტპატიმარია მათთვის. შესაბამისად ამავე ლოგიკით კარგი ინდიკატორია სტრასბურგის სასამართლო. როდესაც აი მაგალითად 2012 წლამდე არსებულ საქმეებში, რომელიც სტრასბურგის სასამართლოში მიდიოდა და იყო უამრავი, და თქვენ შეგვიძლია 2012-დან დღემდე ნახოთ თუ როგორ კარდინალურად, აი რადიკალურად იკლო საქმეთა რაოდენობა სტრასბურგში წასული იქ მიღებული გადაწყვეტილება და იქ არსებული შინაარსი ამ გადაწყვეტილების კიდევ ერთხელ ხას უსვლებს მეტნაკლებად არის თუ არა ვინმე პოლიტპატიმარი. მე გამოხატვაში ვარ და სრულია თავისუფლები, ყველა შეგვიძლია რა თქმა უნდა ის დავარქვათ საგნებს რაც გვინდა, უბრალოდ არსებობს სამართლებრივი მოცემულობები, სადაც ცოტა სამართლებრივი ტერმინოლოგიიდან გამომდინარე ძნელია და რთულია კონკრეტულ გასაგებია ბატონ და ჩვენ რომ არ დავიწყოთ ახლა რაღაც შეფასებით ნაწილის განხილვა უფრო მთავარია ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისათვის
ისეთი შეთავაზებებია გაკეთებული, რაც ყველაზე კარგ საშუალებას იძლევა, რომ პოლიტიკური შეთანხმება მოხდეს, თუ კი მეორე მხარე შეთანხმებაზე წამოსვლის სურვილი ოდნავ მაინც გააჩნია. უმრავლესობის ერთ-ერთი წევრი ირაკლი ქადაგიშვილი ამბობს. რაზეა, რა შეთავაზებები გაუკეთა ხელისუფლებამ ოპოზიციას? ანუ თუ არც ვადამდელი არჩევნებია, არც პლებისციტია, გასაგებია ნიკამ ელიას გამოშვებაზე, ახლაც აყენებთ თქვენ ამ საკითხს, გადაიხადეთ თუ გადაიხდის გირაოს გამოვა. ანუ მაშინ რაღაზეა იქ საუბარი, რომ იცოდეს და რაზე ვერ რიგდება ეს, ასე ვთქვათ, ორი პოლიტიკური პოლუსი და ძალა. კი ბატონო, მე შევეცდები, რომ ვიყო ძალიან მაქსიმალურად ფრთხილი, რადგანაც ჩვენ სწორედ იმ ათვლის წერტილზე ვართ ახლა, სადაც განსაკუთრებით შარმიშელის და მისი წარმომადგენლის ჩართვის შემდგომ არის ძალიან მაღალი შესაძლებლობა იმის, რომ ხარეები შეთანხმდნენ, ხარეები მორიგდნენ, ხარეებმა მიიღონ ეროვნული და ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვეტილება. ამიტომ ამ თემაზე რაზე ვერ თანხდება და რაზე თანხდება ოპოზიცია და ხელისუფლება, მოდით მოლაპარაკების, ასე ვთქვათ, წიაღს დაუტოვოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ როდის უნდა დასრულდეს? აი, როცა დასრულდება, ნახეთ, ძალიან მარტივი არის ალბათ პასუხი რა. დასრულდება სწორედ მაშინ, როდესაც შევეცდებით და დესტრუქციიდან მაქსიმალურად გამოვალთ და მეტი პოზიტივი და მეტი კონსტრუქტივიზმი იქნება დიალოგში და გადაწყვეტილების მიღებაში შემოტანილი. და როდესაც ევროპელი დიპლომატი ბრძანებს რუსის დარჩება საქართველოში, სანამ ეგარად გადაწყვეტილებას, ანუ ხარეები არ დაელაპარაკებენ და გადაწყვეტილებას არ მიიღებენ, ეს ნიშნავს იმას, რომ მაღალი ალბათობით მოვლენები უნდა დააჩქარდეს და რაღაც გარკვეული გადაწყვეტილებები უნდა იქნეს მიღებული. თუმცა მოლაპარაკება, ხა, ესეთი სიფტყეა, ის შეიძლება დღეს დასრულდეს, ზეგ გაგრძელდეს და მაზეგ რაღაც თქვა გადაწყვეტილება იქნეს მიღებული, მაგრამ ზაობა, აი სწორედ ეგ იყო ნათქვამი არაერთგზის, რომ ზაობა უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ მაგიდასთან დასხდნენ მხარეები და რაღაც კლიშეების, ასე ვთქვათ, ზედმეტი ჩარჩოების გარეშე სამართლიანობის და სამართლებრივი მოცემულობის, ასე ვთქვათ, ღრმა ანალიზის გათვალისწინებით მიიღონ კიდერთხელ მეორე გადაწყვეტილება, რომელიც იქნება არა რომელიმე პარტიის ვიწრო პოლიტიკური ინტერესიდან, არამედ ჩვენი ეროვნული ინტერესი. ბატონო დავით, აი ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის პირად წარმომადგენელთან, კრისტიან დანიელსონთან შეხვედრაზე ძალიან ოპოზიციის წარმომადგენლების კომენტარები, რომელსაც ჩვენ გავეცანით, გუშინდა ნაწის გულისხმობთ, საუბარი არის ბატონი ირაკლი ყობახიძის მიერ ხევის გარკვეული, ასე ვთქვათ, პარამეტრებზე, კერძოდ ჩვენი სტუმრისათვის, ასე ვთქვათ, თითქოს ადრესაუბრის დასრულებაზე. როგორია თქვენი შეფასება ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ რაღაი მამუკა ხაზარაძემაც გააკეთა ეს განცხადება დღეს, რომ ფაქტობრივად ჩვენ სტუმარსო ჩვენო ვუთხარითო, რომ მოლაპარაკებები გრძელდება და ის მაგიდის აყირავების, მოლაპარაკების მაგიდის გული იგულისხმება, რა თქმა უნდა, რა პირდაპირ გაგებით დავანახეთ, რომ ისევ ჩაოლურაში გადავა. ეს ასე არ უნდა გავიგოთ ჩვენ. რა თქმა უნდა, მოლაპარაკების ზაობა, სურვილი ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, ნიშნულით ხელისუფლების მხრიდან, უმრავლესობის მხრიდან არის. გეხსენებათ, პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ხორციელდება ევროკავშირში, ევროპაში. კი ბატონო, შეხვდა რომ მიშელს. კი ბატონო, იქ კიდევ ძალიან ბევრი შეხვედრაა დაგეგმილი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2024 წლისთვის, თუმცა აი ბრიუსელში რაღაცა ხელმოწერილი შეთანხმებით ხომ არ ჯობდა წასულიყო, ვიდრე ცარიელი ხელებით, როგორც ამას ოპოზიცია აცხადებს და აფასებს. არ დამერწმუნეთ, ცალი ცარიელი ხელებით არ არის ირაკლი ღარიბაშვილი ჩასული ბრიუსელში. რაც შეეხება მოლაპარაკებას, აქ მინდა გითხრათ, რომ ამ კუთხითაც ძალიან დიდი სრული და მზაობა გაგვაჩნია ჩვენ ამის გაკეთების. უბრალოდ გეუბნებით, რომ 2024 წელს, მაშინ როდესაც განაცხადი საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან იყო გაკეთებული 2024 წელს ევროკავშირში განაცხადის გაკეთებას, ანუ აწევრიანების განაცხადთან დაკავშირებით, და რომ და ის, ასე ვთქვათ, რეაქცია, რომელიც ევროკავშირის მხრიდან ამ კუთხით არსებობდა, ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ იმედს, ასე ის მაღალი დონის დაინტერესება, რომელიც საქართველოსთან მიმართებაში, განსაკუთრებით ბოლო გეოპოლიტიკური მოვლენებიდან გამომდინარე, რომელიც კავკასიაში განვითარდა, არსებობს და ეს ძალიან ლოგიკური წესი რასაც უნდა იყოს. ჩვენ გვაიმედებს ეს მოცემულობა, რომ მოლაპარაკებაში იქნება აქტიურად ჩართული ევროკავშირის წარმომადგენელი და მხარეებიც ერთგვარი სტიმულირებულები იქნებიან იმისთვის, რომ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ხდება
ხდება, რომ რეალურად მიიღონ ქვეყნისთვის სასიათო გადაწყვეტა. კარგით, ჩვენ უნდა დავასრულოთ განცხადებამ და მოკლედ, მაინც როგორია ბატონო დავით თქვენი მოლოდინი ამ საკითხთან დაკავშირებით? უახლოეს დღეებში, აი ხვალისთვის უკვე იქნება რეალურად ხელშესახები კონტურები, თორემ ეს მოლაპარაკება უკვე გახანებული მინარეთ. რაც მალე იქნება ხელშესახები კონტურები, მით უკეთესი იქნება ეს. მაგრამ ვადამდელი არჩევნების გამოცხადებით, რა თქმა უნდა, არსებობს წითელი ხაზი, ანუ არსებობს რეალობა. არ არის აქ დავანებოთ ეს წითელი ხაზი, რაღაცა ყმადაღებული თემა. რეალობა არსებობს, სიმართლე არსებობს, რომელიც ამ სიმართლეს კიდევ ერთხელ გეუბნებით, ყველა უბივაწელის, ყველა ამ საკითხით დაინტერესებული პირის მიერ, ვინც კი ქართული არჩევნებით იყო დაინტერესებული, ერთხმად იყო ნათქვამი, რომ არჩევნები ჩატარდა თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში გარკვეული პრობლემებით, ბევრად ნაკლები პრობლემებით, რომელიც ადრე არჩევნებს ახასიათებდა და რასაც არც ერთ შემთხვევაში გავლენა არ შეეძლო მოეხდინა არჩევნების შედეგებზე. აი ესეთი მოცემულობები, როდესაც არსებობს ქვეყანაში, როდესაც მაგალითად არის პირდაპირ გათვალისწინებული და შესაძლებლობა პროკურატურისგან გაკეთებული, რომ კონკრეტული სასამართლო გადაწყვეტილების შესრულების შემთხვევაში განჩინებას გულისხმობ კონკრეტული პირი გამოვიდეს საპატიო და აი როდესაც ესეთი მოცემულობები არსებობს, უნდა ისარგებლო ამ მოცემულობით, ყველა მხარემ უნდა მართლაც რაღაცნაირად ზეპარტიულად მიუდგეთ ამ საკითხს და მივიღოთ ქვეყნისთვის სასიკეთო გადაწყვეტილება. ძალიან დიდი მადლობა, შეგახსენებთ, რომ დროული დიალოგის პირველი ბლოკის სტუმარი გახდათ ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ბატონი დავით მათიკაშვილი. მადლობა ბატონ დავით, ჩვენ კი უკვე რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ზურაბ ჯაფარიძესთან ერთად. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე დავაანონსეთ, დროული დიალოგის მეორე ნაწილის სტუმარი გახლავთ გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ბატონი ზურაბ ჯაფარიძე. ბატონ ზურა, დიდი მადლობა, თქვენ შეიძლება იყოს პირდაპირ მოლაპარაკები და მობძანდებით, თქვენ იყავით იმ მაგიდაზე გუშინაც, დღევანდელ მაგიდაზეც. მოკლედ ეს ბატონი დენიასონ ძალიან დაუღალეთ ქართველებმა, როგორც ჩანს ფაქტია. რა მოცემულობა, რა პოლიტიკური დღის წესრიგი გვექნება ბატონ ზურაბ? მაგალითად დავით მათიკაშვილი მყავდა თქვენს უსმენდით პირველ ბლოკში, არ იქნება ოადამდელი არჩევნებიო, ასეთია ქართული ოცნების ასე ვთქვათ პოზიციები. თქვენ იქ იყავით უშუალოდ და უფრო კარგად იცით რა ხდება, რაზე საუბრობთ საერთოდ შიგნით ამ 6 პუნქტიანი გეგმა კი არის ზოგადად გასაგები საზოგადოებისთვის, მაგრამ რეალურად ჩვენო კარგი წინადადებები გვაქვსო ირაკლი ქადაგიშვილმა და რა არ მოგწონთ ოპოზიციას წინადადებებში? მე არ ვიცი რა წინადადებები აქვს თან. მოლაპარაკების მაგიდაზე არდევს ქართული ოცნების წინადადებები. ჩვენ ვესაუბრებით მედიატორს, ანუ ბატონ დანიელსონს, და ბატონ დანიელსონი მისივე გაცხადებით ის პუნქტები, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, ეს არის მისი პუნქტები. ანუ ჩვენ წინადადებებში არ გვაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რა ტიპის კომუნიკაცია არსებობს ბატონ დანიელსონსა და ქართული ოცნებას შორის. ვიცით, რომ ესეთი კომუნიკაცია არსებობს, მაგრამ კონკრეტულად რა კომუნიკაცია და რა პუნქტებზე საუბარი, მე ამაზე კომენტარის გაკეთება გამიჭირდება. ამიტომ თვითონ შევა ძალიან სკამოფილები არიან. ქართული ოცნება რო რაღაცა კარგი წინადადებები აქვს, მაგრამ არ ვიცი რა წინადადებებზე საუბარი. მე რაც ვიცი, კარი კონკრეტული პუნქტები, ეს პუნქტები არის ბატონ შარ მიშელის მიერ დატოვებული, ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მიერ დატოვებული, და ჩვენ გვაქვს კონსტატაციები ამ პუნქტების გარშემო, მათ შორის გავდივართ დეტალებში ამ პუნქტებს. ხო, და მათ შორის თვითონ ფორმატი ესეთია, რომ ბატონ დანიელსონს აინტერესებს თითოეული პოლიტიკური პარტიის და პოლიტიკური პარტიის ლიდერის აზრი თითოეულ პუნქტთან მიმართებაში. მაგრამ ბატონ დანიელსონმა იცის ისიც, რომ ერთის მხრივ ხელისუფლება კატეგორიულად აცხადებს, რომ არ იქნება ვადამდელი არჩევნები, და მეორეს მხრივ ასეთივე კატეგორიულია ოპოზიცია, როდესაც აცხადებს, რომ ვადამდელი არჩევნების შესახებ გადაწყვეტილების გარეშე ისინი არ შედიან პარლამენტში. პარლამენტში შესვლა არის ხომ პოლიტიკური კრიზისის გამოხტვის მთავარი გამოსავალი ამ მოცემულობით? შეიძლება იყოს, ანუ პარლამენტში შესვლა ჩემი აზრით ტექნიკური საკითხი არის უფრო, თუმცა ქართული ოცნების მხრიდან ეს იყო დაყენებული როგორც წინაპირობა, რომ შეთანხმება თუ მოხდება, მაშინ პარლამენტში უნდა შევიდნენ დეპუტატები, თორე ისე მგონია, რომ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვისთვის მაგას არ აქვს პრინციპი. ნუ რაღაც ისეთი საწყისი. ოღონდ იქ არის საკითხები, რომელიც საჭიროებს საკონსტიტუციო ცვლილებას, მაგალითად საკითხები, რომლებიც ეხება საარჩევნო სისტემის ცვლილებას, რომ ქვეყანაში იყოს სულ პროპორციული სისტემა უფრო დაბალი ბარიერით, ნუ პირადად ვითხოვ ბუნებრივ ბარიერს, ნახოთ რა დღეს გამოვა. ხო, არის ეგეთი საკითხები, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებას ჭირდება და მაგას ჭირდება რომ ოპოზიცია პარლამენტში იყოს, თორე სხვა შემთხვევაში კრიზისის განმუხტვას უბრალოდ ჭირდება შეთანხმება და სერიოზული რეფორმების გატარება ბევრი მიმართულებით. მათ შორის პოლიტპატიმრების გათავისუფლება და მათ შორის აქტიური ჩემპიონატი. პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით ესეთი შენიშვნა ქონდა ბატონ მათიკაშვილს, რომ ჩვენო არ ყავსო ქვეყანაში პოლიტპატიმრებიო, ჯერ ერთი სასამართლო საბოლოო განაჩენები არ არის, იურიდიულად არ არის დასაბუთებული ეს, არ მათ შორის არც საერთაშორისო სასამართლოების მიერ არ არის აღიარებული, და ეს არისო ნარატივი ოპოზიციისო და რეალურად პოლიტიკური პატიმრები არ ყავსო, გასაღები თავად უდევს მელიას მისი
თავისუფლების ჯიბეში. ორი პატრიები არის ნახსენები ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის ბატონ რიშის განცხადებაშიც კი და ნუ აი ხო არ არის ოპოზიცია და ვერ იქნება ხო ოცნების ოპოზიცია, ამიტომ საუბარი მაგაზე რო ქვეყანაში პოლიტიკური არის გასაგებია რომ მათთვის ქართული ოცნებისთვის პოლიტიკურად წამგებიანია ამაზე საუბარი და ამის აღიარება და ისინი ამაზე აღიარებას არ დაუშვებენ. მაგრამ მაგისთვის არსებობს ესეთი მოლაპარაკების მაგიდა, სადაც ერთმანეთთან შეუთავსებელი პოზიციების შეთავსება უნდა შეძლონ მედიატორებმა და კარგია რომ ამას ჩართული არის ესეთი მაღალი რანგის დიპლომატი და არა უბრალოდ მაღალი რანგის დიპლომატი, არამედ ძალიან გამოცდილი ადამიანი კონკრეტულად მოლაპარაკებებში, მას ბევრი მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები უწარმოებია თვითონ მათ შორის მეც ნახე თურქეთი ევროკავშირის მოლაპარაკებებს აწარმოებდა, როცა თურქეთის ევროკავშირში გაწევრიანებაზე იყო საუბარი, რომელიც წარმატებით არ დასრულდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ნუ ერთ-ერთი ყველაზე რთული მოლაპარაკებები იყო. ძალიან გამოცდილი ადამიანი მაქვს და მაგმისი ჩამოსვის მთელი აზრიც ეგ იყო, რომ კი ბატონო, მაგრამ ფაქტობრივად ჯერ მხოლოდ ცარიელი ხელებით მიმდინარეობს პროცესი. ვისი იგი? ჩვენ არ ვიცით, ჩვენ არ გვაქვს სრული სურათი ამ შემთხვევაში, რომ გესმის მოლაპარაკების პროცესი არის. ფორმატი არის განსაზღვრული თვითონ დანიელსონის მიერ. აი უშუალოდ როდესაც თქვენ ძანეთ რომ კობახიძემო მაგიდა უყირავაო, ხო რეალურად ფაქტობრივად? დია, გუშისა. იქ ხო თქვენც იყავით და ხელისუფლებაც წარმოდგენილი. არა, აბა ეს საიდან? მაგიტომ ვიძახი რომ ჩვენ სრული სურათი ჩვენ არ აგვაქვს, ჩვენ მე ვიცი მარტო ისაც ხდება ჩვენთან შეხოდრების დროს, მე არ ვიცი რა ხდება. მაგალითად ეხლა ბატონ დენესოს ქონდა შეხოდრა პრეზიდენტთან და არავის არ აქვს მისგან არავის არ აქვს ინფორმაცია რაზე ისაუბრეს მათ იქ. ისე როგორც ანუ არავინ არ იცის რაზე ვსაუბრობთ ჩვენ. კობახიძემ რო ადრე დაუსრულა საუბარი, საიდან გაქვთ ინფორმაცია? ეგ თვითონ მისვე ბრიფინგიდან გარეთ რო გამოვიდა კობახიძემ, მან თქვა რომ დასრულდაო, ანუ ამ ეს ეტაპიო დასრულდაო, თუმცა მოლაპარაკებას მერე გავაგზავნებთ, თქო ჯერ იქნებაო ვიზიტი ღარიბაშვილის პრემიერის ბრიუსელში და იქიდან რო დაბრუნდებაო, მერე გავაგზავნებთ საუბარსო და ამ გასაგები იყო რომ ეხლა ამკაც დაემშვიდობენ რომ გაუშვეს სახში. ალბათ ამის მერე ნახევარსაჯი გამოვიდა ეს კაცი და თქვა რომ არც არ მივდივარო რჩებიო და ვაგზავნებთ მოლაპარაკებასო. დღეს ნახემე მათი განცხადებები ქართული ოცნების და დღეს იძახე რა კარგია რომ დარჩაო, მაგრამ გუშინდელი კობახიძის განცხადებიდან და მათ თალაკვაძის განცხადებიდან ეგ იკითხებოდა რომ მათ დაუსრულეს ამ ადამიანს და აასრულეს ამ ადამიანთან საუბარი ამ ეტაპზე და რაღაც გაურკვეველ მომავალში აპირებდნენ გაგზელებას. კი, მაგრამ ბატონ ზურაბ, აი ზოგადად ამ მოცემულობით იმ შემთხვევაში თუ ვადამდელ არჩევნებზე არ იქნება შეთანხმება და ხელისუფლება ცასახად ამბობს რომ მსგავსი არაფერი არ იქნება. სხვა შორის ვაშაძემ, გიორგი ვაშაძემ თქვა ერთ-ერთ ინტერვიუში რომ ერთგვარ დათმობაზე წავალთო ოპოზიციის სახელით საუბრობდა, რა თქმა უნდა, რომ თქვა პლებისციტი იყო შემოდგომაზე ვადამდელი არჩევნების შესახებ, თუმცა მაგის გარანტიაც არ გაქვთ, ხო, საზოგადოება რა არჩევანს გააკეთებს და იქნება თუ არა ეს ვადამდელი არჩევნების მოთხოვნა და 2022 წელსო ჩატარდეს არჩევნებიო ვადამდელი საპარლამენტო. მე ვერ შევალ ეგეთ ტექნიკური საკითხების განხილვაში, იმიტომ რომ თავიდანვე პირველივე წუთიდან გაგვაფრთხილეს მათ შორის თვითონ ბატონმა დენილსონმაც, რომ საკითხები რომელსაც გავლით ეს გარეთ არ უნდა გავიდეს, ეს ფორმატიც არის მის მიერ შემოთავაზებული. ამიტომ ვერ განვიხილავ ეგეთ ტექნიკურ დეტალებს, მაგრამ ვადამდელი არჩევნები რო არის განხილვის საგანი, ეგ შეიძლება დაგიდასტროთ, ეს მათ შორის შარლ მიშელის გეგმაში ერთ-ერთი პუნქტი წერია, ზუსტად ეს წერია შესაძლო ხელახალი არჩევნები და იქ რაც ბევრი სხვადასხვა ტიპის მოდალობები განიხილება, როგორ შეიძლება ამ არჩევნებამდე მივიდეთ, თქო რა ტიპის მოდელებია, მაგაზე შეიძლება თავშევიკავოთ. აჰა, ანუ სხვადასხვა მოდელირებები შეიძლება იყოს ვადამდელი არჩევნების შესახებ. ანუ ჩვენს პრინციპული საკითხია, რომ ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ ლეგიტიმაციის პრობლემაა ამ ხელისუფლებას. თუნდაც 2022 წელს იყოს ეს. ორი მიზეზის გამო. ხო, აი ვადები და როგორ უნდა მივიდეთ იქამდე, ეს არის უკვე შეთანხმების საგანი ჩემი აზრით, თუმცა ჩემი პოზიცია და ბევრის პოზიცია ეგ შემიძლია გითხრათ, საჯაროთაც სხვა გაცხადებული და იმიტომ არის ის, რომ ქვეყანაში არის უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი, ესეთი მასშტაბის კრიზისის განმუხტა ნებისმიერ დემოკრატიულ საზოგადოებაში ხდება ხოლმე და ხოლმე ხელახალი არჩევნებით, ამიტომ რაღაცა სწრაფად უნდა ჩატარდეს ხელახალი არჩევნები. ოღონდ ხელახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს ახალი წესებით, ამიტომ გარკვეული დრო არის საჭირო იმისათვის, რომ შეიცვალოს საარჩევნო პროცედურები, შეიცვალოს საარჩევნო ადმინისტრაცია. საპარლამენტო მუშაობაც საჭირო ამ კოდექსში შეცვლილებების შესატანად, ხო? კი, რა თქმა უნდა. და მაშინ შეიძლება ოპოზიციის გარეშე თუ თქვენ შეხვალთ, აი იქ არის მათ შორის ერთ-ერთი საკითხი არის საარჩევნო სისტემის ცვლილება და მათ შორის ის გადასვლა სულ პროპორციულ სისტემაზე და ხელახალი არჩევნების სულ პროპორციული სისტემი ჩატარდეს, იმიტომ რომ ეხრანდელი საკონსულო ჩანაწერი თუ ეხლა მოხდება ხელახალი არჩევნების ჩატარება, რამდენჯერაც არ უნდა ჩატარდეს ხელახალი არჩევნები 2024 წლამდე, ყველა არჩევნები ეხლანდელი ჩანაწერი ჩატარდება 120-ზე პრინციპით და ეს უნდა შეიცვალოს და პლუს ბარიერი უნდა დაიწიოს. აი ბატონ ზურაბ, ოპოზიცია როდესაც ითხოვთ ადამიანდელ არჩევნებს, საკმაო პერიოდი გავიდა და ერთგვარი მოცემულობა შეიცვალა. გაქვთ თუ არა დათვლილი თქვენი რეიტინგები? გასაგებია რომ ჩვენ როცა საპარლამენტო არჩევნები ჩავატარეთ, ოპოზიციას არც თუ ურიგო რეიტინგები ჰქონდა, მაგრამ იგივე მუხტის ქუჩაში შენარჩუნების თემამ, თელმარიგმა ფაქტორებმა ხო არ შეარყია
ტრადიცია, ან რამდენად გადამოწმებადია და რამდენად ხდება თქვენს მიერ, ასე ვთქვათ, თქვათ იგივე სურათი რომ დაიდოს ვადამდელი არჩევნების შემთხვევაში, რაც ახლა გვაქვს? მე ჩვენ გიჩი იკვლევებს ვერ ატარებდა ვერაზოს, რომ მაგის ფინანსური რესურსი არ ქონია არაზოს. სხვა პარტიები არ ვიცი ატარებენ თუ არა, საერთაშორისო ორგანიზაციები ვის ტრადიციულად ატარებენ ხოლმე კვლევებს. ამ პანდემიის გამო სატელეფონო გამოკითხვებზე გადავიდნენ და რაც ჩემი აზრით ვერ იძლება მაინც იმ სურათს და შედარებადი არ არის ერთმანეთთან წარსულში ჩატარებული კვლევები და ეხლანდელი კვლევები და მაკვლევების აი NDI AIRA-ის გულის ხო მაკვლევების მთელი შინაარსი იყო რომ დარდებოდა, იმიტომ რომ ერთი და იგივე მეთოდოლოგიით დარდებოდა შეგეძლო შეგედარებინა წინა ჩატარებულ კვლევებთან და ამიტომ ეხლა ვერ დარდება. ზოგადად როგორც ხა სხვა პარტიები არ ვიცი ატარებენ თუ არა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რაც არ უნდა მოსწოდა ოპოზიციური პარტიების რეიტინგს, ხელისუფლება სჭირდება ლეგიტიმაცია. ჩვენ ახლა ყავს ხელისუფლება, რომელიც არჩევნებზე გამოვიდა ბიძინა ივანიშვილით, რომელიც იყო მთავარი სახე და ყველა ბილბორდებზე ბიძინა ივანიშვილი და ყველა რეკლამაში ბიძინა ივანიშვილი იყო. ამ კაცმა თქვა, რომ წავედი მე პოლიტიკიდანო. სიაში პირველი ნომერით იყო გატონი გახარია, რომელიც პრემიერის როგორც კამპანია ჩაატარეს, რომ გახარია პრემიერად თავისი ანტიკრიზისული პროგრამით, რომ პოსტპანდემიურ პერიოდში ქვეყანა კრიზისთან ესე უნდა გამოიყვანოთო. ეს კაცი გადადგა პრემიერობიდან, თან საჯაროდ დაასახელა მიზეზი, რომელიც ძალიან ცუდია ქართული ოცნებისთვის, რომ მართლმსაჯულების საკითხებს განიხილავდნენ პოლიტსაბჭოზე ქართული ოცნების მილე დაეჭირა თუ არა. ეხლა ამ წუთში ფორმალურად პრემიერი ყავს, რომელიც ახლა ბრიუსელში არის წასული ადამიანი, რომელიც საერთოდ არ იყო ქართული ოცნების სიაში. ანუ ღარიბაშვილი სიაში არ იყო, არ ხოშება მესამე ყოფილიყო, მეხუთე ყოფილიყო, მე-15 ყოფილიყო. ბიზნე ივანიშვილიც არ იყო სიაში. ბიზნე ივანიშვილი არ იყო და ბიზნე ივანიშვილი იყო რაღაცა შემქმნელი პარტიის და მთავარი დაფინანსებელი და მთავარი სახე და გაიწია. დამიტრისი თქმა გინდათ. ანუ იმის ხამინდა რომ ეხა ხელისუფლებაში ყავს ადამიანი, რომლისაც ადამიანებს ხმა არ მიუციათ. ანუ ამანდა ღარიბაშვილი არ აურჩევიათ პრემიერად. ღარიბაშვილის პროგრამისთვის არ მიუციათ ხმა. ღარიბაშვილი ხო ნიაზრით გახარიამ რომ შექმნას პარტია, იცით ახლა დაიწყო ამაზე საუბარი, მიხოთ შორის პოლიტიკურ პარტნიორთიც თქვენი ფრთიდან მოდენიმე დასახელდა, მათ შორის თქვენზეც კითხეს გიორგი ვაშაძე, თქვენ ელენე ხოშტარია, რამოდენიმე ვინც კოალიციურად შეიძლება ვადამდელი არჩევნების შემთხვევაში. დიახ. და რა შანსები აქვს გიორგი გახარია? იცინით, მაგრამ სხვა შორის მოთხოვნილება არის საზოგადოებაში ახალი პოლიტიკური ძალების. კი, აღნი არ მგონია რომ ეს გახარია იყოს ახალი პოლიტიკური ძალების სულ არის მოთხოვნილება ყველა საზოგადოებაში ყოველთვის. პოლიტიკური პარტიები ძალიან სწრაფად ამოდის ხელში ადამიანებს და ეგ გასაგები ამბავი, მაგრამ მე ვერ წარმოვიდგენა გახარია ხა გამოვიდეს და პოლიტიკური პარტია შექმნას და ოპოზიციური პარტია უნდა იყოს, ხო? დიახ. ანუ ქართულ ოცნებას უნდა დაუპირისპირდეს. და მე რა, რატო ვერ დაუპირისპირდება? იმიტომ რომ ამ დენ წელი ქართული ოცნების ნიშნობაი ნაწილი იყო და მათ შორის პრემიერი იყო. მიხელ სააკაშვილიც იყო ძალიან დიდხანს მოქალაქეთა კავშირის რეფორმატორული ჯგუფის ხელმძღვანელი და ერთ-ერთი სერიოზული ოპოზიციური ლიდერი გამოდნა მისგან, ხო? კი, იყო ზურაბჟვანიანგან. კი, იყო ის ის кайხან იყო მერე კრიტიკული შევარნაძის ხელისუფლების და ეხა რომ გამოვიდეს გახარა და უცებ დაიწყოს ქართული ოცნების ლანძღვა და არაბუნებრივიც იქნება და არც დამაჯერებელი იქნება. ვერ წაიღებს ჩემი აზრით ოპოზიციური ელექტორატის ხმებს, ხო? ოპოზიციური ელექტორატისთვის არ იქნება დამაჯერებელი. შეიძლება წაიღოს ქართული ოცნების ამორჩევლების ზომიერი ამორჩევლები მიწყავს ქართული ოცნებას, ეს ხმები არ ქართული ოცნებას თუ დაარტყავს, თორე ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლები გახარიას ხმას არ მიცემს მინიმუმ. მე ვერ წავდგენ გიჩის ნაციონალური მოძრაობის არა, მაგრამ აი იგივე ქენი ახალად შექმნილი პატარ-პატარა პარტიების რომლებმაც ასე თუ ისე მაინც შეძლეს საზოგადოების თქვენი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენ. არა, წარმოუდგენელია გიჩი სამორჩეველი გახარიასკენ არ წავა. ხა არ ვიცი ლელოს, მე არ ვიცნობ ლელოს სამორჩეველს ეგრე კარგად და არც სტრატეგია აღმაშენის სამორჩეველს არ ვიცნობ და ხო, მათ მაგერ თავს ვერ დავდეთ, მაგრამ გიჩი სამორჩეველი ვერ წარმოუდგენა გახარიასკენ წავიდეს. ხო, ამიტომ რთული ამოცანა მგონია და შეუძლებელი სიმართლე გითხრათ და უფრო მგონია რომ ეგ ჭორებია ვიდრე რეალობა. შეიძლება რაღაცა დრო გავიდეს და მერე გააქტიურდეს პოლიტიკურად, მაგრამ ამ მომენტში როცა წავიდა მე სრული განცდა მქონდა იმის, რომ მას დიდი ხანია უნდა და წასვლა. დაიღალა ბევრი რაღაცეებით, მათ შორის მორალურათაც გადაიღალა და ჩამოშორდა ამ პროცესს დასვენება და რაღაცა ის უნდა. აა გგონია რომ გაკარება არ უნდა პოლიტიკასთან ახლა ამ წუთში. ვინც ახლა მოქმედი ოპოზიციური პარტიები ხართ, რას ელოდებით, რა გინდათ? ფაქტია რომ ქუჩაში პოლიტიკური მუხტი ვერ შედუღაბდა, ვერ შეიკრიბა. შეიძლება საზოგადოებაში არის ცალკე ჯგუფებში ეს განწყობა, მაგრამ ამის თვით რეალიზაცია თუ გამოხატვა მაინც ვერ მოხდა. თუმცა ეს მხოლოდ ქუჩაში შეკრებილი ადამიანების რაოდენობით არ ითვლება, მაგრამ თავისთავად მაინც ეს აი ლოკალური პროტესტის მუხტებია თუ ასე შემდეგ, მაინც არ არის ისეთი რომ თქვათ ოპოზიციას ამ ვადამდელი არჩევნების დიდი ასე ვთქვათ მოლოდინები ჰქონდეს, უფრო სწორად წარმატებული რამდენად შეიძლება იყოს თუნდაც ეს ვადამდელი არჩევნების. ანუ როგორ ფიქრობთ თქვენ ამ მოლაპარაკებების შემდეგ ხედავთ თქვენ თავს პარლამენტში თუ არა?
რთული სათქმელია, როგორ დასრულდება ეს მოლაპარაკებები, ანუ საბოლოო ჯამში ბევრ ამაზე არის დამოკიდებული, მაგრამ მნიშვნელოვანი წერათ არის დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ მოიქცევა ხელისუფლება. გუშინ საღამომდე, სიმართლე გითხრათ, ვიყავი ბევრად უფრო ოპტიმისტურად განწყობილი, იმიტომ რომ განცდა მქონდა, რომ არ ვამბობდი კიდევაც გუშინ საღამომდე, რომ განცდა მაქვს, რომ ახლა ამ ხელ ადამიანებს ჩარეულ შარმიშელი ხო არ არის ხა მართლა რიგითი რაღაცა ბიუროკრატი არის, ევროპული საბჭოს პრეზიდენტი, ყველაზე მაღალი რანგის პირია ევროკავშირში და მისი პირადი წარმომადგენელი გამოგზავნა. მთელი ევროკავშირის რაღაც საკუთარი პირადი და ევროკავშირის ის რაღაცა რეპუტაცია დააყენა დადო სასწორზე, რომ ეს კრიზისი უნდა განმოხტოს და ეს ხადია მაძლევდა ოპტიმიზმის საფუძვლის. უნდა გუშინ საღამოს კობახიძის განცხადება, რომ დავამთავრეთ საუბარი და წავა ხა ეს კაცი და მე კიდე ჩამოვა და მე გავაგზავნებთ ლაპარაკს და მე დანიელსონის განცხადება, რომ არც არ მივიდეო რჩებიო, ხა ეგეთი რამე მართლა არ მსმენია საერთოდ, რომ სადმე მომხდარ იყოს მართლა დღესაც თქვი და შემიძლია ხა თქვენთან ერთერში გავიმე, რომ მასპინძელი იზახდეს, რომ დავამთავრეს სტუმართან საუბარი და მე სტუმარი გამოდეს და იზახდეს არც არ მივიდეო რომ ვაგზავნებთ ჯერ კიდე ლაპარაკსო. არ ვიცი სადმე მოხდარა თუ არა, მსგავსი რამე. ან ძალიან სასაცილო სიტუაცია აღმოჩნდა, მაგრამ ქვეყნისთვის სამართლებრივი. რომ ქართულ ოცნებას აქვს თავისი სტრატეგია, რომელსაც ძალიან კაფიოდ მიყვება, ხო? არ ვიცი ეს სტრატეგია თუ რაღაც სპონტანური გადაწყვეტილება იყო, ისაც გუშინ მოხდა. არ ვიცი ეს ივანიშვილისგან მოდიოდა თუ კობახიძის რაღაცა თვითშემოქმედება იყო. ძალიან რთულია ქართულ ოცნებას უყურებ, მიხვდე როგორ იღებენ საერთოდ გადაწყვეტილებებს. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მგონია რომ ცოტა სამართლებრივი გადა ის იყო და მე აჩვენებს რამ როგორი აგდებული დამოკიდებულება ზოგადად ევროკავშირისადმი. მაგრამ ამის შეგაგზელება მოყვა ის, რომ ეს კაცი არ წავიდა, დარჩა, ამ კაცს თავზე ვერ გადაახტებიან, მეტიც ამ წუთებში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, როცა 15 წუთში დაიწყება ბრიუსელში შეხვედრა ღარიბაშვილსა და შარმიშელს შორის და მე რამდენიც ვიცი ეს შეხვედრა ხვალ უნდა ყოფილიყო და თვითონ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ინიციატივით გადმოიწია დღეს. ხო, ეს კაცი რო აქ არის და ეს შარმიშელთან შეხვედრა რო დაიგეგმა, გადმოიგეგმა უბრალოდ, ეს მაძლევს ეხლა ამ წუთში რაღაც ოპტიმიზმის საფუძვს. სხვა მეტი რაიმე საჯარო მათი საჯარო განცხადებები და ქცევა ნამდვილად არ იძლევა პირიქით. იძლევა მემშება შტაბეჭება, მათ არ უნდათ მოლაპარაკება. ქართულ ოცნებას გულისხმობთ მათ ერთადერთი, რაც აქამდე უნდოდათ, ეხაც იგივე უნდა. არა, სიამდეში მათ ყოველთვის უნდოდათ უბრალოდ რომ რამდენიმე ადამიანი შანტაჟიდან, არ ვიცი, დაპირებით თუ მოსყიდვით შეეტყუებინათ პარლამენტში, რომ დაეხატათ სურათი, რომ ეს არის მრავალპარტიული პარლამენტი და ამის იქით არც არაფერი არ აინტერესებთ, ანუ არც კრიზისის განმოხტვა უნდათ, მართლა და არც ძალაუფლების დათმობა არ უნდათ. ხო, ეხაც გონია რომ ამას ასხივებენ, რომ სიამდეში არაფერად არ უნდათ ამ ბევრ მნიშვნელოვან ან ქვეყნის მართლა მიშურა პუნქტებზე შეთანხმება, ერთადერთი რაც ახლა აღალებთ არის ის, რომ თვითონ არ გამოვიდნენ ჩამშრელები. ეგ არის და ეგ მაგასრიობა, თვითონ არ გამოვიდნენ ამ მოლაპარაკების ჩამშრელები, თუმცა გუშინ საღამოს ეგეც არ გამოუვიდათ. კი ბატონ. ბატონ ზურა, მე მიყვარს ხოლმე თქვენთან ინტერვიუ, იმიტომ რომ გამოიჩევით გუცფელობით, სხვა შორის ქართულ პოლიტიკას არ ახასიათებს ესეთი ჟანრის პოლიტიკოსები. თქვენ როგორც ახლა თქვენ გირჩის, ასე ვთქვათ, გირჩი როგორც თავისთავად არა ტრადიციული და ასე ვთქვათ, სხვა მოცემულობის მქონე პარტია ქართულ სივრცეში, მინდა კითხოთ საპატრიარქოს ბოლო განცხადებაზე. იცით ალბათ, ხო? გირჩის ბიბლიური თავისუფლება და მართლმადიდებელ ეკლესიაში დაბრუნების სურვილებისათვის როგორია თქვენი პოზიცია? ანუ მრევლი გაგირბით თუ რა ხდება ამას და მიმართებაში? აი, ეგეთი სახით მრევლი არც არსებობს სინამდვილეში, ეს ორგანიზაცია ეხმარება ახალგაზრდებს, რომ თავი დაახციონ მერწლიან რაღაცა მონობას, რომელსაც მათ სახელმწიფო ახოს თავზე და აფერკაში არა. აი, სინანულის ფურცელს თავაზობთ, უნდა ხელმოწერი და ხე გარი თავინა ხუმრობა მეგონა სიმართლე გითხრათ, მეგონა რომ ვიღაცა ტროლავდა, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ სიმართლე არის. არაფერი ჩემი შეფასებით ეგ არის, ჩვეულებრივ ფულის გასაკეთებელი ახალი რაღაცა არხი გაჭრეს, მოდი ესე ვთქვათ, როგორც სხვადასხვა რიტუალების შესრულებაში იღებენ ფულს, იქნება ეს რაღაცა ჯვრის წერა თუ ნათლობა მსგავსი, ეხლა ახალი რიტუალი მოიგონეს კონკრეტულად ამ ახალგაზრდებისთვის, რომ თუ გინდათ დაბრუნდეთო მართავდებული ეკლესიის წიაღშიო, რაღაცა ეს რიტუალი უნდა ჩაიეროთ, რაღაც ეს დამტკიცებული ფორმის სახით რაღაცა საბუთი უნდა მიიღოთ და ნუ მაგის გაკეთება საერთოდ რაღაცა თანხა ეღირება. ეგ არის და ეგ მეტი არაფერი, მეტი სხვა დატვირთვა არ აქვს მაგ ფურცელს და ზოგადად ეგეთ ფურცელს არანაირი კავშირი ცხადი არ აქვს არც ქრისტიანობასთან, არც მართლმადიდებლობასთან და არც მითუმეტეს რწმენასთან. ბატონ ზურა, ისე პოლიტიკურ ნაწილს რო დაუბრუნდეთ, ვიდრე დავასრულებთ 3 წუთი დაგვრჩა გადაცემის დასრულამდე, ვიცი რომ თქვენ ძალიან გეჩქარებათ, ელოდებით პრემიერის შეხვედრას, თუმცა ალბათ იქიდან რთული აქედან იმის გაკონტროლება იქ რა ხდება, მაგრამ მაინც რა მოლოდინები გაქვთ? რეალურად ბრუნდება ოპოზიციის ნაწილი, გამარჯვებული ნაწილი, რომელიც არის საპარლამენტო არჩევნებში, საპარლამენტო ცხოვრებაში, ცხოვრების წიაღში, ასე ვთქვათ. თუ ეგ იქნება
პირობა ამ შეთანხმების და ნუ მაგისი ალბათობა არის ძალიან მაღალი, იმიტომ ქართული ოცნების ხრიდან ეგ იყო დაყენებული პირობა ოპოზიციისთვის, რომ პარლამენტში უნდა შევიდნენ დეპუტატები. მაგ შემთხვევაში თუ შეთანხმება შედგება, ოპოზიცია შევასავარდოთ პარლამენტში. კი, ამ წუთში მე რაც ასაც უყურებ, განწყობა ასეთი არის ნამდვილად. მაგრამ თუ ვადამდელი არჩევნების საკითხი მკაფიოდ გაიყვება. იქ არის ორი საკითხი, ჩემთვის სამი საკითხია, თუმცა ორი საკითხია, რომელიც უმეტესობისთვის არის პრიორიტეტული, ეს არის პოლიტპარტიების გათავისუფლება, ეს არის ხელახალი არჩევნების ჩატარება, რაც შეიძლება სწრაფად, თუმცა საარჩევნო სისტემის ადმინისტრაციის და წესების ცვლილების შემდეგ, და ჩემთვის მესამე მნიშვნელოვანი არის საარჩევნო სისტემის ცვლილება, რომ ჩვენ გადავიდეთ სრულ პროპორციულ, რაც შეიძლება დაბალ ბარიერიან სისტემაზე, ორივე შემთხვევაში იქნება საპარლამენტო თუ ადგილობრივი არჩევნები, იმიტომ რომ ეს მგონია წამალი ამ ორ პოლუსიანობის. ანუ რეალურად ეხლა ჩვენ ხო 1%-იანი ბარიერი ქონდა? თქვენ ხო ნულოვანს? 1%-იანი არის დროებითი, ანუ 2024-დან 5%-იანი ხდება ის, კი. და პლუს ეს 1%-იანი იყო 120-30-ზე შემთხვევაში. და როგორია ხელისუფლების პოზიცია თქვენს აი საპროცენტო მონაცემებთან? მეოთხე რაუნდზე, ანუ ეხლა ამ წუთში რა მოლაპარაკების მიდის, ამაზე გამიჭირდება თქვენ ხელისუფლების პოზიცია რა არის, იმ დამაჩვენებს არ მაქვს უფლება რომ დეტალებში შევიდე, მაგრამ მეოთხე რაუნდზე მოლაპარაკების ხელისუფლების პოზიცია იყო 3%-ზე იყვნენ თანახმარო ჩამოეწიათ. მოდი ასე ვთქვა, თუმცა იქ სანაჭე სხვა არის აკეთებდნენ, მაგრამ რეალობა ეგეთი იყო, 3%-ზე ჩამოწევას აპირებდნენ. 3%-ი ჩემეც არის მაღალი მაინც. აუ, სამის ნამდვილში ეს მაღალი ბარიერი ხელს უწყობს ორპოლუსიანობას, ის რაც არის კატასტროფა ამ ქვეყნისთვის ამდენი წლის განმავლობაში, რომ რაღაცა აქეთ მიშა, იქით ბიძინა და ჭამთ ერთმანეთს და ახალ პარტიებს არ ეძლევათ საშუალება, რომ პარლამენტში შევიდნენ, თავი გამოიჩინონ. პატარა პარტიებს თელი ხმები შემდეგ მიაქვთ ამ დიდ პარტიებს და ინაწილებენ ერთმანეთში და სულ გაქვს სიტუაცია, რომ აბახა ბიძინა გინდა თუ მიშა გინდა თუ რომელი გინდა და არჩი აქეთ თუ იქით. ანუ თქვენ ცოტახმებით ექსპერტების ასს რომ ყვებავენ ერთმანეთს, მიშა სააკაშვილი არის ერთგვარი მაშველი რგოლი ივანიშვილისთვის და პირიქით ასეთი ექსპერტები. რო არა სააკაშვილი ოცნება დიდი ხნის ჩემიაზე ჩამოშლილიც იქნებოდა. აი გარი საფთხე სააკაშვილის საფთხობელასავით იყენებს ამდენი წელია ყველა არჩევნებზე, რომ ჩვენ თუ არ ვიქნებით ის ჩამოვა და ისევ ტერორი იქნება. ხო, თუმცა ფაქტია ისიც, რომ საზოგადოების განწყობა მაინც სააკაშვილის პარტიის მისამართით უფრო მაღალია, ხო? ნუ ფაქტაშვილს აქვს მნიშვნელოვანი ხარდაჭერა, მათ შორის თუნდაც ცესკოს მიერ დაწერილი შედეგებით 27% აიღო, ანუ თითქმის 1/13 ხმების მიდი აქვს იმ ადამიანს, ხო? მოგწონს არ მოგწონს, ეგ არის მოცემულობა. დიახ. და თქვენი აზრით, სხვა მოცემულობა გვექნება უკვე შემდეგ საპარლამენტო არჩევნებში? სისტემას თუ შევცვლით, თუ იქნება სულა პროპორციული რა დაბალი ბარიერით, ბუნებრივი ბარიერი იქნება და იდეალური, მაგრამ 1% რო იყოს, ეგეც კარგი იქნება. ეგ ნიშნავს, რომ ორპოლუსიანობა ვეღარ გვექნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პატარა პარტია გადალახა. როდის მიდის ბატონი დანიელსონი და დავასრულოთ საუბარი? დღეს გითხრა, რაც ჩემთვისაც სიურპრიზი იყო, დღეს გითხრა, როდესაც კითხეთ, რომ დღეს რჩებითო, ჩვენ მაგ გუშინდელი განცხადების მერე ჩვენ ქონა განცხადა, რომ დღეს რჩებოდა და დღეს ღამე გაფრინდება, რომ დღეს გითხრა, რომ მე დავრჩები იმდე ხას რამდენი საჭირო იქნება. ანუ არანაირი კონკრეტული თარიღი არ აქვს. ანუ ჩვენ დავხვდა განცდა, რომ სანამ არ შევთანხმდებით, სანამ არ შევთანხმდებით, რა ვიცი, ეგეთი განცდა დავხვდა ადამიანი აქედან აქ იქნება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა, გისურვებთ წარმატებებს. იმედია რომ კონკრეტული შედეგები მოლაპარაკების იქნება, იმიტომ რომ საზოგადოებაც დაიღალა ფაქტობრივად ამ ასე ვთქვათ დაუსრულებელი მოლაპარაკების რეჟიმის, მას უნდა უფრო მკაფიო პოლიტიკური დღის წესრიგი მან მისცახმა თავის სასულე პარტიას და უნდა რომ ის ჩართულიყოს უფრო აქტიურად და სხვა ფორმით პოლიტიკურ ცხოვრებაში. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახდა გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ბატონი ზურაბ ჯაფარიძე. დიდი მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებდით მომავალ შეხვედრამდე. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.